მინდა სრულიად საქართველოს ჟურნალისტებს მოგილოცოთ ჟურნალისტიკის დღე. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ჟურნალისტების როლი, მოღვაწეობა, შრომა ყოველდღიურ რეჟიმში, იმისთვის რომ ჩვენს თანამოქალაქეებს ჰქონდეთ ყველა ინფორმაცია აბსოლუტურად, რა ხდება რეგიონში, რა ხდება ქვეყანაში. მინდა მადლობა გადაგიხადოთ გაწეული შრომისთვის, ურთიერთთანამშრომლობისთვის. ჟურნალისტები და ჟურნალისტიკა და საჯარო სამსახური ყოველთვის უნდა იყოს ძალიან მჭიდრო კავშირში იმისთვის, რომ ჩვენ ერთად ვიზრუნოთ იმ პრობლემებზე, რაც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს, რაც ჩვენს საზოგადოებას აწუხებს, იმისთვის, რომ პრობლემები იქნას ძალიან დროულად და ეფექტურად მოგვარებული. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი საქმე კეთდება ყოველდღიურად, მზარდია მოთხოვნილებები ჩვენი საზოგადოების მხრიდან, ჩვენი მოქალაქეების მხრიდან, ჩვენს მიერ გამოთქმული, ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტები ძალიან მნიშვნელოვანი. აქვე მინდა გითხრათ, რომ ყველას ვეცნობი მაქსიმალურად შეძლების დაგვარად და თითოეულ ჩვენს მიერ გაკეთებულ სიუჟეტზე გვაქვს ძალიან ხშირად მსჯელობა იმის თაობაზე, როგორ შეიძლება ამ სიუჟეტებში გასული პრობლემები იქნას მოგვარებული. ასე რომ გილოცავთ ნაყოფიერ წარმატებულ წელს გისურვებთ და ნაყოფიერ შრომას გისურვებთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე მაინც სუბიექტური ვიქნები ხელისუფლებასთან ერთად იმისთვის, რომ ეს იყოს შედეგიანი, ეს იყოს წარმატებული და ჩვენი მოქალაქეების უკეთესი მომავლისთვის გაკეთებული. მე მინდა დღევანდელი დღე მეულოცა ჟურნალისტებს, ჩემს კოლეგებს, ვუსურო პროფესიული წინსვლა და წარმატებები. მე ვთვლი, რომ ჟურნალისტების შრომა არის დაუფასებელი, თუმცა რაც უფრო ძლიერია ჟურნალისტიკა, მგონია, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის კიდევ უფრო ძლიერი. ვესტუმრეთ გაზეთ „შირაქის“ რედაქციას, სადაც ხალხი მუხჩაუხრილად შრომობს იმისთვის, რომ თითქმის 80 წელს მიღწეული გაზეთი კვლავ მოწოდების სიმაღლეზე იყოს და ყოველკვირა ასახავდეს ჩვენი მშობლიური მუნიციპალიტეტის იმ პრობლემებსა თუ მიღწევებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აქვს ამ დღეზე, ამ მომენტისათვის. მოულოცე თითოეულ მათგანს, მადლობა მოუხადე გაწეული შრომისათვის და მომავალ წარმატებები უსურვეთ როგორც გაზეთს, ასევე ჟურნალისტებს, ასევე გადაცემა დედოფლის წყაროსაც და დარწმუნებული ვარ, რომ როგორც 79 წლის მანძილზე მოწოდების სიმაღლეზე იდგა გაზეთი „შირაქი“ თავისი კოლექტივით, იმ ადამიანებით, რომლებიც ყოველდღე ქმნიან ამ პროდუქტს, ასე იქნება მომავალში კიდევ მრავალი წლის განმავლობაში.